Shetlandiyis dasavlet sanapiroze mdebare kunzuli Karnsteasi, romelis partobi 22 hektariya da srulad dausakhlebelia, $70,000 igideba. Territoria uakhlesi dasakhlebuli punktidan 1.5 militaris dashorebuli da am sopolshis mkholod 300 adamiani tskhorobs. Როგორც ადგილობრივი მედია იუწყება კუნძულზე, ადამიანები არა, მაგრამ ველური ბუნება, მათ შორის ზღვის გოჭები, დელფინები, ვეშაპები და გიგანტური ზვიგენები ცხოვრობენ. კუნძულს აქვს კლდეები, ყურე, სანაპირო ზოლები და ყველაფერი, რაც წყალქვეშა სანაპიროს განვითარების შესაძლებლობას იძლევა. ხოლო შენობები კუნძულზე საერთოდ არ არის, ამიტომაც სახელმწიფოს ყველაფრის აშენება, განვითარება და მოწყობა თავად მოუწევს. აქამდე კანდეასი მხოლოდ საზაფხულო კუნძული იყო ფერმერებისთვის და მათივე ცხრებისთვის. სახელიც თავად შეარქვეს და ქართულად ითარგმნება როგორც უკაცრიელი. Რაც შეეხება თავად მიზანს, თუ რატომ იყიდება კუნძული, როგორც ადგილობრივი მედია განმარტავს, მსგავსი მიტოვებული კუნძულის მიმართ ინტერესის ზრდა განსაკუთრებით პანდემიურ რეალობაში მეტად შესამჩნევი გახდა. ადამიანები ეძებენ ავთენტურ ტერიტორიას, სადაც ნაკლებია მოსახლეობა და ხელშეუხებელია ბუნება. Მსგავს კუნძულს შემდეგ მეპატრონე დასასვენებელ ადგილად გადააქცევს, ააშენებს, მოაწყობს, გაალამაზებს, ჩადებს ინვესტიციას და დასაქმების პოტენციალსაც გააჩენს სხვა ადამიანებისთვის. ბოლო პერიოდში ამიტომაც მომრავლდა მსგავსი განცხადებები, თუმცა შოტლანდიისთვის ეს იშვიათი შემთხვევაა, განსაკუთრებით იმ ფაზად, როგორადაც იყიდება. ინფორმაციისთვის, დაახლოებით 3 წლის წინ შოტლანდიაში კუნძული ალვასი გაიყიდა, რომლის ღირებულება 4,250,000 ფუნტი სტერლინგი იყო. Ტერიტორიაზე მდებარეობს 1950-იან წლებში აშენებული სახლი, ეკლესია, რესტორანი და უძრავი ქონების ობიექტები. რაც შეეხება თავად შოტლანდიას, ვისკისა და გოლფის სამშობლო, რომელმაც დამოუკიდებლობა 300 წლის წინ დაკარგა, კვლავ ინარჩუნებს უამრავ ავტონომიას გაერთიანებული სამეფოს შიგნით და მილიონობით ტურისტსაც იზიდავს ყოველწლიურად თავისი ოქროსფერი ქვიშით, სანაპიროთი და მრავალსაუკუნოვანი ღირსშესანიშნაობებით. ამიტომაც კუნძულის შეძენის მსურველთა რაოდენობაც დიდია, ინტერესი ასევე სხვა ქვეყნის მოსახლეობის მხრიდანაც იკვეთება.